ოპოზიციური პარტიების გაუმჭვირვალე დაფინანსება ანტიკორუფციული ბიუროს მონიტორინგის შედეგები. Დარეგისტრირებული 47000-დან 32000-ზე მეტი აბიტურიენტი სტუდენტი გახდა ერთიანი ეროვნული გამოცდების საბოლოო შედეგები. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეთერშია ქრონიკა 17-ზე. Მოძრაობა თავისუფლების მოედანს აღმოსავლეთ ევროპის ცენტრს მრავალპარტიული დემოკრატიისათვის ამ ორგანიზაციების თავმჯდომარეს ლევან ცუცკირიძეს და მოძრაობის 24 წევრს ფინანსების გამჭვირვალობის უზრუნველყოფა დაევალათ. ისინი ვალდებული არიან ფინანსური ანგარიშები ანტიკორუფციულ ბიუროს წარუდგინონ. Საპასუხო განცხადება უკვე გაავრცელა მოძრაობა თავისუფლების მოედანმა. Მოძრაობა ანტიკორუფციული ბიუროს მონიტორინგის შედეგებს სიცრუეს უწოდებს. Დაჟდენ კუპრაშვილი ტყუის ეს ბრალდებები არის ყალბი და მავნე, მათ ეშინიათ სამართლიანი და კონკურენტული არჩევნების. თავისუფლების მოედანი იქნება ეს თუ სხვა რაღაცა ფეიკ პლატფორმა, რადგან მე მაქვს სული უფლება, რომ მას უწოდო ფეიკ პლატფორმა, რადგან ის არის არასამთავრობო ორგანიზაცია, NGO, როგორც ჩვენ მათ უწოდებთ, რომელიც ფინანსდება უცხო ქვეყნიდან, ხოლო აფულს ახმარს პოლიტიკურ პლატფორმას, რომელიც ახლად შეიქმნა ლეოსგან და კიდევ რამდენიმე კერძო სუბიექტისგან და თავისუფლების მოედანს ძალიან ეშლება სიტყვა თავისუფლებას არნიშნავს უკანონობას და უსაზღვროდ და ზღვარგადასულ უკანონო ქცევას. Სწორედ ასეთია, როდესაც ჩვენ ფინანსდები უცხოური დონორისაგან, როგორც NGO, გაქვს რაღაცა სხვადასხვა შინაარსის პროექტები და სინამდვილეში აფულს ახმარ შენს და ამ ქვეყნის ოპოზიციაში მდგომ პოლიტიკურ პარტიებს. ანტიკორუფციული ბიუროს მონიტორინგის შედეგად დადგინდა, რომ აღმოსავლეთ ევროპის ცენტრმა მრავალპარტიული დემოკრატიისათვის და ლევან ცუცკირიძემ დააფუძნეს ორგანიზაცია თავისუფლების მოედანის საქართველო, რომლის სადამფუძნებლო დოკუმენტებში იკვეთება პოლიტიკურ პროცესებთან დაკავშირებული მიზანი. ასევე ლევან ცუცკირიძის და თავისუფლების მოედანის საქართველოს ორგანიზებით ჩატარდა ღონისძიება, სადაც ამავე ორგანიზაციის დამფუძნებლებმა და წევრებმა განაცხადეს საარჩევნო მიზნები, თუმცა როგორც ანტიკორუფციულ ბიუროში აცხადებენ, ამის მიუხედავად ისინი არ ასრულებენ კანონის მოთხოვნებს, არ არეგისტრირებენ პოლიტიკურ პარტიას და პოლიტიკურ საქმიანობას ახორციელებენ არასამთავრობო ორგანიზაციების მეშვეობით. 2024 წლის 11 აპრილს არასამთავრობო ორგანიზაციამ აღმოსავლეთ ევროპის ცენტრმა მრავალპარტიული დემოკრატიისთვის და ლევან ცუცკირიძემ დააფუძნა ორგანიზაცია თავისუფლების მოედანის საქართველო, რომლის სადამფუძნებლო დოკუმენტებში იკვეთება პოლიტიკური პროცესებთან დაკავშირებული მიზანი. მტკიცებულებით ერთობლიობით დამტკიცდება, რომ აღნიშნული სუბიექტებს თავად აქვთ საჯაროდ გაცხადებული პოლიტიკური მიზანი, თუმცა მიუხედავად ამისა ისინი არ ასრულებენ კანონის მოთხოვნებს, არ არეგისტრირებენ პოლიტიკურ პარტიას და პოლიტიკურ საქმიანობას ახორციელებენ არასამთავრობო ორგანიზაციის მეშვეობით. ანტიკორუფციული ბიუროს მიერ მიღებული იქნა გადაწყვეტილება მოძრაობა თავისუფლების მოედანი, აღმოსავლეთ ევროპის ცენტრი მრავალპარტიული დემოკრატიისთვის და ამ ორგანიზაციის თავმჯდომარე ლევან ცუცკირიძე და მოძრაობის 24 წევრს დაევალათ ფინანსური გამჭვირვალობის უზრუნველყოფა. ეს ნიშნავს, რომ დღეიდან ისინი ვალდებული არიან ანტიკორუფციულ ბიუროს კანონით დადგენილი წესით წარმოუდგინონ ფინანსური ანგარიშები, რისი საჯაროობასაც უზრუნველყოფს ანტიკორუფციული ბიურო. დემოკრატიული ფესტივალი იმართება არასამთავრობო ორგანიზაცია აღმოსავლეთ ევროპის ცენტრის მრავალპარტიული დემოკრატიის ორგანიზებით და დანიის პარტიებისა და დემოკრატიის ინსტიტუტის მხარდაჭერით. საქმეზე მოპოვებული მტკიცებულებებით გვაქვს საფუძველი ვივარაუდოთ, რომ აღნიშნული ფესტივალი ატარებს პოლიტიკურ ხასიათს და მიმართულია კონკრეტული მონაწილე პოლიტიკური პარტიების მხარდაჭერისკენ. ფესტივალზე მიწვეული იყო პოლიტიკური პარტიების მხოლოდ ნაწილი და ყველა პარტიას არ ჰქონდა მონაწილეობის შესაძლებლობა. ამასთან, ეგრეთ წოდებულ ფესტივალში მონაწილეობდნენ მხოლოდ ის არასამთავრობო ორგანიზაციები, რომელთა საქმიანობა მიმართულია კონკრეტული პოლიტიკური პარტიის მხარდაჭერისა ან მხარდაჭერისაგან თავის შეკავებისკენ. ოპოზიციური პარტიები დაფინანსებას სრულად ან ნაწილობრივ არასაჯეროებენ, ეს ანტიკორუფციული ბიუროს მონიტორინგის შედეგად გამოვლინდა. ანტიკორუფციული ბიუროს ხელმძღვანელი აცხადებს, რომ ამ პარტიების საარჩევნო კამპანიები და აქტივობები შესაძლოა ფინანსდებოდეს უცხოური დონორი ორგანიზაციებისგან ან სხვა წყაროებიდან, რომლებიც თავის მხრივ თანხებს უხდიან ამ პოლიტიკურ პარტიებთან დაკავშირებულ არასამთავრობო ორგანიზაციებს. ანტიკორუფციული ბიუროს მიერ განხორციელებული მონიტორინგის შედეგად გამოვლინდა, რომ პოლიტიკური პარტიები, კერძოდ ევროპული საქართველო მოძრაობა თავისუფლებისთვის, კი ევროპას სტრატეგია აღმაშენებელი, ნაციონალური მოძრაობა, გირჩი მეტი თავისუფლება, ძლიერი საქართველო ლელო ხალხისთვის თავისუფლებისთვის, ელენე ხოშტარია, ახალი ერთობა გვარამია მელია,
დაფინანსება სრულად არ ნაწილობრივ არ ასაჯაროებენ. ამავდროულად მათი საარჩევნო კამპანიები და აქტივობები შესაძლოა ფინანსდებოდეს უცხოური დონორი ორგანიზაციების ან სხვა წყაროებიდან, რომლებიც თავის მხრივ თანხებს უხდიან ამ პოლიტიკურ პარტიებთან დაკავშირებულ არასამთავრობო ორგანიზაციებს. აღნიშნული სქემით უცხოური ფულით პოლიტიკური პარტიების და პროცესის მხარდაჭერა წარმოადგენს საფრთხეს სამართლიანი საარჩევნო პროცესისთვის. უცხოური დონორი ორგანიზაციების ან სხვა წყაროებიდან დაფინანსებული არასამთავრობო ორგანიზაციები პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებთან ერთად მართავენ სხვადასხვა ტიპის ღონისძიებებს საქართველოს მასშტაბით, ამზადებენ პოლიტიკური შინაარსის საინფორმაციო ბროშურებს, ვიდეორგოლებს, რომლებიც პირდაპირ მოუწოდებს საზოგადოებას კონკრეტული პოლიტიკური პარტიის მხარდაჭერისკენ. განმარტავ, რომ საქართველოს კანონმდებლობით აკრძალულია პოლიტიკური პარტიების დაფინანსება საქართველოს მოქალაქეობის ამქონე ფიზიკური პირისაგან, აგრეთვე საქართველოში ან მის ფარგლებს გარეთ რეგისტრირებული იურიდიული პირისაგან. ხო, სისულელეებზე მე არ ვიცი, მე არაფერი წერილი არ მიმიღე. ჩვენ ყოველთვის ვაბარებთ ანგარიშებს თავის დროზე და არაფერი კითხვა ჩვენს დაფინანსებაზე არ არის. ჩვენი კამპანია არის აბსოლუტურად გამჭვირვალე. ჩვენი მეგობრები დგანან ქართველი ხალხის გვერდით. ისინი არ დგანან რომელიმე პოლიტიკური პარტიის ან რომელიმე პოლიტიკური ძალის გვერდით. პარტია ახალს არასდროს არ მიუღია ესეთი თანხა შემოწირულობად, არც აპირებს რომ მიიღოს. წარმოადგენ დამვადაშა, წინასწარ ვადას ჩვენ ხوار მოვიფიქრებით, თვითონ დაადგინა ბატონმა რაჟდენმა ესე გადაწყვიტა. ხო, მიცოდით რომ უნდა წარკედგინათ ახალს? არა, ის პარტიას აქვს ეს ვალდებული. რა ვალდებულებაც გვაქვს, ჩვენ ყველა ვალდებულებას ვასრულებთ კანონის შესაბამისად. კონკრეტულად ვლინდება ის, რაზეც ჩვენ მუდმივად საუბრობთ, რომ სამწუხაროდ არასამთავრობო სექტორი და დონორი ორგანიზაციები გამოყენებული არიან ქვეყნის შიგნით პოლიტიკური პროცესების და საარჩევნო პროცესებში ჩარევისათვის ფინანსური მექანიზმები არის ამისთვის გამოყოფილი. ეს კიდევ ერთხელ დასტურდება აი ამ გზავნილით, რომელიც დღეს ჩვენ მოვისმინეთ. ანტიკორუფციული ბიურო შეიქმნა სწორედ ჩვენი ევროპელი პარტნიორების რეკომენდაციების საფუძველზე და ეს 12 რეკომენდაციიდან შესრულებული ერთ-ერთი მიმართულება გახლავთ. რით არის ანუკმაყოფილონი ჩვენი ოპოზიციონერები? მათ უნდა დაადეკლარონ, საიდან აქვთ ეს შემოსავლები და რაში ხარჯავენ. აი კიდევ ერთი დასტური იმისა, თუ რამდენად საჭირო იყო გამჭვირვალობის შესახებ ჩვენს მიერ მიღებული ქართული კანონი. მართველი გუნდი პოლიტიკური სისტემის გაჯანსაღების და ნაციონალური მოძრაობის არაკონსტიტუციურად გამოცხადების აუცილებლობაზე საუბრობს. სახელმწიფო პარტიაში აცხადებენ, რომ კოლექტიური ნაცმოძრაობა დანაშაულებრივი ძალაა და ქვეყნის წინაშე ჩადენილი დანაშაულებისთვის პასუხი უნდა აგოს. ნაციონალური მოძრაობის ყოფილი და მოქმედი წევრები კი ყოფილი ხელისუფლების მიერ ჩადენილ კონკრეტულ დანაშაულებზე კითხვებს გაურბიან. ქვენიც თვითონ გარგვიხემ. ხახტომ, გეხუწებით, გთხოვთ, დააკონცენტრირდეთ იმ საკითხებზე, რაც ხალხს აწუხებს. ჩვენ გთავაზობთ კეთილდღეობას ევროპაში, ისინი გთავაზობენ დაპირისპირებას. მათ უნდათ, რომ ამ გზით ქვეყანა მოაქციოს სრულ იზოლაციაში და მათთვის ხელი შევშლელი არის სწორედ ოპოზიციური პარტიები, თავისუფალი მედია, არასამთავრობო სექტორი, ანუ ის დემოკრატიული ინსტიტუტები, რომელთაც ისინი ვერ იმყარებენ თავის რუსულ ავტოკრატიულ რეჟიმს. ოპოზიციის გაქრობა არავის არც ფუნთობებია და ამისი არანაირი დემოკრატიული რესურსი არსად არც დემოკრატიულ ქვეყანაში არ არსებობს. აქ არის საუბარი იმაზე, რომ დანაშაულებრივი უნდა დაისაჯონ და ნაციონალური მოძრაობა როგორც დანაშაულებრივი სისტემა, პარტიული სისტემა, როგორც რეჟიმი, რომელმაც ქვეყანა კოლაფსისკენ წაიყვანა და უმძიმესი შედეგებამდე მიიყვანა ჩვენი საზოგადოება, ის არის დანაშაულები და დანაშაულებრივი უნდა დაისაჯონ. უმნიშვნელოვანესი არჩევნები გველოდება, არჩევნები, რომელმაც უნდა განსაზღვროს ჩვენი ქვეყნის მომავალი, საზოგადოება უნდა მიიღოს გადაწყვეტილება და გააკეთოს არჩევანი ომსა და მშვიდობას შორის. ეს არის ის არჩევნები, სადაც ქართულ ოცნებას ერთადერთ ეროვნულ პოლიტიკურ ძალას საქართველოში ჭირდება ფართო ლეგიტიმაცია საზოგადოების დაკვეთის შესასრულებლად. მართველი ძალა, მართველი პარტია საკონსტიტუციო უმრავლესობით გადაწყვეტს ისეთ უმნიშვნელოვანეს საკითხებს, რაც უბრალო უმრავლესობით რადიკალი ანტიეროვნული პოლიტიკური ძალების პირობებში, პარლამენტში არსებობის პირობებში იქნება ძნელი. ძალიან საჭიროა საკონსტიტუციო უმრავლესობა ევრი რამისთვის, მათ შორის იმისთვის, რომ კონსტიტუციაში ჩვენ შევიტანოთ ცვლილებები, რომლითაც გამყარდება პირველი ქართული იდენტობა და ღირებულებები, რომელსაც ვეღარავინ ვეღარ შეეხება, და მეორე, რომ საქართველოში აღარ უნდა იყოს ეს პოლიტიკური ძალა, რომელიც უკვე დღესაც მავნებლობს და აი ამ მავნებლობაზე და დანაშაულზე საერთაშორისო სასამართლოებსაც კი აქვთ გადაწყვეტილებები გამოტანილი.
კახელები შეურაცხყოფის ამიზნე ამჯერად დავით ზურაბიშვილისგან გახდნენ. ზურაბიშვილი კახეთს პრორუსულ რეგიონს უწოდებს და ამბობს, რომ რუსეთი კახეთში ღვინის გაყიდვასთან ასოცირდება. ზურაბიშვილის ეს განცხადება ოპოზიციონერი აქტივისტის პოსტს მოყვა, რომელიც წერს, რომ ისედაც უშანსოდ დარჩენილ ოპოზიციას გვარამეას ბერძენიშვილის და მისი თანამოაზრეების განცხადებებმა არსებული შანსებიც დაუკარგა. შეურაცხყოფელი განცხადების გამო დავით ზურაბიშვილი მწვავე კრიტიკის ობიექტი გახდა. მართველ გუნდში აცხადებენ, რომ ოპოზიცია საკუთარ რადიკალიზმშია დაკარგული და სწორედ ამიტომაც იღებენ საკადრის პასუხს ამ მრჩევლისგან. კახეთში ოპოზიცია რომ უშანსოდაა, ესაა პირადად ლევან ბერძენიშვილის ფსევდოისტორიული ბოდვის და ნიკა გვარამიას ეთერების დამსახურება. კახეთი ამის გარეშე ხელისუფლების იყო ყველა დროში და ახლა მით უმეტეს რამდენადაც გამოკითხების მიხედვით ესაა ყველაზე პრორუსული რეგიონი. რუსეთი აქ ოკუპაციაზე არანაკლებადაა ასოცირებული ღვინის გაყიდვასთან. არ ვიცი ბატონი ზურაბიშვილის განცხადება ვის და რის ინტერესს ემსახურება. კახეთი არის რეგიონი, რომელიც ყოველთვის იდგა ქვეყნის სადარაჯოზე. რეალურად ფიქრობს იმას, რომ ყურძნის რეალიზებას თუნდაც უნდა ქონდეს ის განვითარება და ის ბაზარი, რომელიც არის ევროპული ბაზარი. როდესაც რადიკალისტთან გვაქვს ჩვენ საქმე, რა უბედურების მომტანი შეიძლება იყოს რადიკალიზმი ჩვენი ქვეყნისთვის, ისინი საკუთარ ქვეყანას და საკუთარ ხალხს პრორუსებს ეძახიან. იქ კარგად გვახსოვს ჩვენ ნიკა გვარამიას პასაჟები ღვინოსთან დაკავშირებით და შეურაცხყოფები, რასაც ის აყენებდა კახელ გლეხს და ფერმერს და ეს ყველაფერი ნახეთ რა შედეგს გამოიწვევს. ეს შედეგს, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა კარგად მიეჩვია 2012 წლიდან დღემდე, ხარდაჭერა მარტო კახეთში კი არა, არსად არ აქვს. კლავიატურას იქით გაიხედა თუ რა მოხდა ამ წლების განმავლობაში ამ ხელისუფლების პირობებში კახეთში. დაინახავთ, რომ კახეთი დიდრდება და ეს კახეთის ეკონომიკის, კახეთში მიმდინარე სოფლის მეურნეობის და აგრარული პოლიტიკის შედეგია და კახეთში მიმდინარე მრავალი ინფრასტრუქტურული პროექტის შედეგი არის. თავისივე მოგონილ რუსულ მესიჯს ხო გადაყვებიან ამ რუსულ მესიჯს თვითონ ვერა. ვეუბნებით კიდევ ერთხელ, რომ ამ რუსული მესიჯის მსხვერპლი არიან უკვე და კიდევ უფრო დიდი მსხვერპლი მოელით აი ამ ძალით ჩამოკიდებულ საქართველოზე რუსული მესიჯის გამო მთელ ოპოზიციას. შეიძლება ადამიანი იყოს დაბოღმილი, მაგრამ ეს ბოღმა ისე არ უნდა შეგემჩინეს ადამიანს, რომ საკუთარ ერთ შეურაცხყოფები მიაყენო. მერე როცა დადგება გარკვეული პერიოდი და ზურაბიშვილი იქნება ბერძენიშვილი თუ გვარამია, რო ჩავა საზოგადოებაში და იქ რომ მიიღებს შესაბამის რეაქციას საზოგადოებისგან, ეს რატო უნდა იყოს გასაკვირი? ვინ არის დავით ზურაბიშვილი, რომ ამ ხელა საზოგადოების, ქართული საზოგადოების ერთ-ერთ ყველაზე ღირსშესანიშნავ კუთხის საზოგადოებას შეურაცხყოფას აყენებს? სულ მანიპულატორი იყო და უნდა შეხდომოდა იმ რელსებზე პარტიას, რომელიც შედიოდა პარლამენტში. ეხლა არ გაუმართლა, არის დაბოღმილი ბერძენიშვილის გავსად. პრემიერ-მინისტრი საქართველოში გაერთიანებული სამეფოს ახლად დანიშნულ საგანგებო და სრულუფლებიან ელჩს გარეთ უორდს შეხვდა. გაცნობითი ხასიათის შეხვედრაზე საუბარი შეეხო საქართველოსა და გაერთიანებულ სამეფოს შორის სტრატეგიულ პარტნიორობას და სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივებს. მთავრობის მეთაურმა გარეთ უორდს საქართველოს სუვერენიტეტის, ტერიტორიული მთლიანობის და არაღიარების პოლიტიკის მიმართ გაერთიანებული სამეფოს მტკიცე მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. მადლობა ოლიმპიელებს ამ წარწერით და ოლიმპიელების ფოტოებით. დედაქალაქის ქუჩებში ბანერები გამოჩნდა. საქართველოს წელს ოლიმპიურ თამაშებზე ისტორიაში საუკეთესო შედეგი აჩვენა. 3 ოქრო, 3 ვერცხლი და 1 ბრინჯაოს მედალი. ამ სტატისტიკით ჩვენი ქვეყანა 204 ქვეყანას შორის 24 ადგილზე გავიდა. პრემიერ-მინისტრის და პარლამენტის თავმჯდომარის გადაწყვეტილებით ნინო სალუქვაძე და ლაშა შავდათულაშვილი წმინდა გიორგის სახელობის გამარჯვების ორდენზე, გურამ თუშიშვილი, ლაშა მარგველაშვილი, ასევე მწვრთნელები ღირსების ორდენზე არიან წარდგენილნი. გარდა ამისა, ოლიმპიელები, რომლებმაც მედლები მოიპოვეს, დაპირებულ პრემიებს მიიღებენ. ქართული ცნების მხარდამჭერი კონცერტები ქვეყნის მასშტაბით გრძელდება. დღეს კონცერტი ონში, აღმაშენებლის მოედანზე 20 საათზე დაიწყება. ღონისძიებაზე მარიამ შენგელია და მისი ბენდი მიქსტურა, გორდელა, სალომე ბაკურაძე, თეატრალური კვარტეტი და მაგდა ნიკოლეიშვილი იმღერებენ. ზუგდიდში 1700 დევნილი ოჯახის განსახლების მიზნით 7 მრავალსართულიანი კორპუსი აშენდება. მოსამზადებელი სამუშაოები უკვე დასრულებულია და მშენებლობა უახლოეს დღეებში დაიწყება. პროექტის ღირებულება 191 მილიონ ლარზე მეტია. ჯანდაცვის უწყებაში აცხადებენ, რომ დევნილი ოჯახებისთვის ღირსეული საცხოვრებელი პირობების შექმნა ხელისუფლების პრიორიტეტია. ამ მიზნით მასშტაბური მშენებლობა მიმდინარეობს 4 ქალაქში, სადაც დევნილი ოჯახები გარემონტებულ ახალ ბინებს მიიღებენ.
7 корпуси განთავსდება ამ ტერიტორიაზე და სადღაც 25 წლის 2025 წლის ბოლოსთვის ჩვენ ვაპირებთ დავასრულოთ ეს პროექტი და 1700 დევნილი ოჯახი აქ ამ ტერიტორიაზე მიიღებს ბინას. ზუგდიდში 1700 დევნილ ოჯახში შენდება საცხოვრებელი კომპლექსი, რომელიც ღირებულებით არის 191 მილიონი ლარის პროექტი. პროექტი თავის მნიშვნელობით, რა თქმა უნდა, ძალიან დიდია, გამომდინარე იქიდან, რომ მოიხსენება თბილისში შემდგომ ზუგდიდში ახ ყველაზე დიდი რაოდენობა დევნილი ოჯახების განთავსებული და რა თქმა უნდა, სახელმწიფოს პრიორიტეტი არის ის, რომ ამ ადამიანებს, ამ ოჯახებს მიეცეთ ღირსეული საცხოვრისები, რასაც უზრუნველყოფს სახელმწიფო. პოლიციამ ქვემო ქართლში დიდი ოდენობით თანხის გამოძალვაში დახმარებისა და სხვის ინივთის დაზიანების ბრალდებით 3 ადამიანი დააკავა. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულები საზღვარგარეთ მყოფ ეგრეთ წოდებულ კრიმინალურ ავტორიტეტებს დიდი ოდენობით თანხების გამოძალვაში ეხმარებოდნენ. დაკავებულები მათი დავალებით სხვადასხვა დროს მოქალაქეებს სიცოცხლის მოსპობის, ასევე ქონების განადგურების მუქარით დიდი ოდენობით თანხას თხოვდნენ, ხოლო უარის მიღების შემდეგ მოქალაქეების დაშინებას ცდილობდნენ და ქონებას უზიანებდნენ. დანაშაული 7 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. რეგისტრირებული 47000-დან 32000-ზე მეტი აბიტურიენტი სტუდენტი გახდა. შეფასებისა და გამოცდების ეროვნულმა ცენტრმა 2024 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდების საბოლოო შედეგები გამოაქვეყნა. დაფინანსდა 11600-ზე მეტი გამოსაცდელი. 100%-იანი სახელმწიფო გრანტი მიიღო 1000-ზე მეტმა აპლიკანტმა, 70%-იანი 1400-ზე მეტმა გამოსაცდელმა, 50%-იანი გრანტი კი 4000-ზე მეტმა აბიტურიენტმა. სწავლის გაგრძელების უფლება მოიპოვა 32000-მა სტუდენტმა და ეს გახლავთ 80% სწავლის უფლების მქონე გამოსაცდელებისა. დაფინანსდა 11600-ზე მეტი აბიტურიენტი, მათ შორის სახელმწიფო სასწავლო გრანტი მოიპოვა 6500-ზე მეტმა, 100%-იანი გრანტი 1000-ზე მეტმა აბიტურიენტმა, 70%-იანი გრანტი 1400-ზე მეტმა აბიტურიენტმა. სახელმწიფოს მიერ დაფინანსებულ პროგრამაზე, საგამართლებო პროგრამებზე ჩარიცხულია 5000-ზე მეტი ადამიანი. ეს არის ჩვენი სტატისტიკური მონაცემები. ვფიქრობთ, რომ კარგი შედეგები გვაქვს წელს. ჩვენი მთავრობის უმთავრესი მიზანია ხელი შეგიწყოთ თქვენი შესაძლებლობების მაქსიმალურად გამოვლენაში და საკუთარი თავის რეალიზებისთვის კიდევ უფრო ფართო ასპარეზი შემოგთავაზოთ. შესაბამისად, ვაგრძელებთ მუშაობას სხვადასხვა მიმართულებით, რათა თქვენ მომავალ თაობას ცოდნის გაუმჯობესებისა და პროფესიული უნარჩვევების განვითარებისთვის უკეთესი პირობები შეგიქმნათ. ეროვნულ გამოცდებზე წარმატების მიღწევა პირველი უმნიშვნელოვანესი ნაბიჯია, თუმცა ეს მხოლოდ დასაწყისია და თქვენ ცხოვრების გზაზე კიდევ არაერთი გამარჯობა გელით. რა თქმა უნდა, იქნება სირთულეები და გამოწვევებიც, თუმცა ნურაფერს შეუშინდება და მაქსიმალურად გამოიყენეთ ყველა შესაძლებლობა. თბილისის მერია ბაგაბაღების განახლების პროგრამის ფარგლებში ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს ახორციელებს. საბავშვო ბაგაბაღის 12 შენობა სარეაბილიტაციო სამუშაოები უტარდება. 115 საბავშვო ბაგაბაღში მიმდინარეობს მცირე და საშუალო მასშტაბის სარემონტო სამუშაოები, რაც გულისხმობს სახელმწიფო ჯგუფების ეზოს ატრაქციონების სამზარეულო და სასაწყობე სივრცეების განახლებას. ამჟამად თბილისის საბავშვო ბაგაბაღის 12 შენობას უტარდება სრული განახლება. ახალი სამზარეულო წლის დასაწყისში ამ ბაღების სახსაძდელებს დახვდებათ განახლებული ინტერიერი, მოწესრიგებული იქნება ფასადები და გარე სივრცეები იმისთვის, რომ პატარებს ნორმალურ გარემოში ქონდეთ გასეირნების შესაძლებლობა. სამ საბავშვო ბაღში მიმდინარეობს ეზოს ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია, 11 საბავშვო ბაღის შენობას უტარდება სახურავის რეაბილიტაცია და განახლება, ასევე თბილისის 115 საბავშვო ბაღში მიმდინარეობს მცირე და საშუალო მასშტაბის სარემონტო სამუშაოები. ამ პროექტებისთვის თბილისის საბავშვო ბაგაბაღების მართვის სააგენტოს ბიუჯეტიდან გამოყოფილი არის 8 მილიონი ლარი. სიახლეები გვაქვს მეთოდოლოგიური ინვენტარის განახლების კუთხითაც. პატარებს სექტემბრიდან ახალი სათამაშოები და სხვა მეთოდური მასალები დახვდებათ, რისთვისაც სააგენტოს ბიუჯეტიდან 1 მილიონი ლარი არის გამოყოფილი. საზოგადოებრივი მაუწყებლის ჟურნალისტის გიორგი კობერიძის გარდაცვალების გამო მწუხარებას გამოთქვამს თბილისის მერი. თბილისის მთავრობის ხდომაზე კახაკალაძემ გიორგი კობერიძის ოჯახს და მეგობრებს სამძიმარი გამოუცხადა. ჩვენი მეგობარი და კოლეგა გიორგი კობერიძე მძიმე დაავადებასთან ბრძოლაში დამარცხდა. მინდა სამძიმარი გამოთქვა საზოგადოებრივი მაუწყებლის ჟურნალისტის გიორგი კობერიძის გარდაცვალების გამო. პროფესიონალი ჟურნალისტი გამოაკლდა ქართულ მედიას
მე ვიზიარებ ოჯახის მწუხარებას, უსამძიმრებ ოჯახს, მის ახლობლებს, მეგობრებს, გიორგი ქვეყანაში მიმდინარე არაერთ ფაქტისა და მოვლენის ამსახველი სიუჟეტის ავტორი იყო, ის აქტიურად აშუქებდა დედაქალაქში განსახორციელებელ პროექტებს, მიმდინარე სამუშაოებს და რა თქმა უნდა ყველას ძალიან დიდი გული დაწყვიტა და კიდევ ერთხელ უსამძიმრებ ოჯახს. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია ახალმოწამეთა ხსენების დღეს აღნიშნავს ქუთათელ გაენათელი ღვთისმოწამე ნაზარის სახელზე ტაძარის სამტრედიის მუნიციპალიტეტის დაბა კულაში 2011 წელს იკურთხა, რომელიც კახაკალაძის თაოსნობით აიგო. 1924 წელს ბოლშევიკებმა ქუთათელ გაენათელი მიტროპოლიტი ნაზარი სამღვდელოკრებულთან ერთად საფიჩხის ტყეში წინასწარ გათხრილ საფლავებთან დახვრიტეს. 1995 წელს საქართველოს ეკლესიის სინოდმა მიტროპოლიტი ნაზარი და მასთან ერთად აღსრულებული სასულიერო პირები წმინდანებად შერაცხა. ტაძარი აგებული არის, ვიცით, რა კახაკალაძის მიერ. როცა შეთავაზა ჩვენ მღვდელმთავრობა მეუფე საბამ, რომ ტაძარი იყოს ღვთისმოწამე ნაზარი მიტროპოლიტის სახელზე, რომ ჩვენი რაიონის მკვიდრია, რაბათო ის დაიბადა დიდი ჯიხაიში, რა თქმა უნდა, და მადლობა ღმერთს, არავინ წინამდები არ წასულა მათგან, პირიქით გაუხარდა. ნაზარი მიტროპოლიტის ახსენება იყო აღზალული, ტაბო იყო დადებული ამაზე ყველაფერზე, მაგრამ დღეს გადადაბოდენა ტაძარი აგებული. ანუ მათი მეცადინეობა, მათი შრომა, მათი ღვაწლი, მათი დაღვრილი სისხლი უნაყოფოდ არ შეიძლება ბუნებრივია. წმინდა ნაზარის დიშთამავალი შულთაშვილი ძალიან დიდი ღვაწლი მიუძღვის საქართველოს წინაშე. ყველას გიძლოცავთ ამ დღესასწაულს და ვებოდოთ წმინდა ნაზარსო იყოს სულიად საქართველოს მფარველი და მეოხი ჩვენი უფლის წინაშე. 100 წელი გავიდა იმ ტრაგედიიდან, რაც დაატყდა თავს ქუთათელ გაენათელ მიტროპოლიტს თავის სამწყსოსთან ერთად. მოგეხსენებათ, ის ცოცხლად დამარხეს. ღმერთმა მათი სულების მეოხებით მომადლო საქართველოს გამთლიანება, სულიერი სიმტკიცე და სარწმუნოებაში გაძლიერება. ახლა კი უცხოეთის ახალი ამბები. მარკ ცუკერბერგის განცხადებით, ბაიდენის ადმინისტრაცია ფეისბუქზე ზეწოლას ახორციელებდა, რათა ამერიკელების მიერ გავრცელებული კონკრეტული ინფორმაციისთვის ცენზურა დაედო. პარალელურად, ბაიდენ-ჰარისის ადმინისტრაციის მოთხოვნით ფეისბუქმა ჰანტერ ბაიდენის ნოუთბუქთან დაკავშირებული ისტორია დამალა. ამ შინაარსის წერილი მეტას დამაარსებლებმა შტატების წარმომადგენელთა პალატის იურიდიულ კომიტეტს გაუგზავნა. წერილში მარკ ცუკერბერგი აღნიშნავს, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით მიღებულ საკუთარ გადაწყვეტილებებს ნანობს. წარმომადგენელთა პალატის იურიდიული კომიტეტის მიერ გავრცელებულ წერილთან დაკავშირებით თეთრ სახლს კომენტარი ჯერჯერობით არ გაუკეთებია. 2021 წელს ბაიდენის ადმინისტრაციის მაღალჩინოსნები, მათ შორის თეთრი სახლიდან, თვეების განმავლობაში ზეწოლას ახდენდნენ ჩვენს გუნდზე, რათა შეგვეზღუდა COVID-19 შესახებ კონკრეტული მასალა, მათ შორის იუმორისტული და სატირული შინაარსის. საბოლოო ჯამში ჩვენი გადაწყვეტილება იყო შეგვეზღუდა თუ არა კონკრეტული კონტენტი და ამ გადაწყვეტილებაზე ჩვენ ვართ პასუხისმგებლები, მათ შორის COVID-თან დაკავშირებული ცვლილებების შეტანაზე, რომელიც ამ ზეწოლის შედეგად მივიღეთ. ფიქრობ, მთავრობის მხრიდან ზეწოლა არასწორი იყო და ვნანობ, რომ ამის შესახებ უფრო ხმამაღლა არ ვისაუბრეთ. ქრონიკა 17 საათზე დღესამით დასრულებულია. მე ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.